იუნესკოს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის ნომინაციაზე კოლხეთის ეროვნულ პარკში ტორფნარები და ტყეებია წარდგენილი. მეცნიერების კვლევების შედეგად დამტკიცდა, რომ მსგავსი სახის ეკოსისტემა მსოფლიოში არ არის. აღსანიშნავია, რომ გუმბათოვანი ტორფნარების თითო სანტიმეტრის შრის ჩამოყალიბებას ასწლეულები სჭირდება. კოლხეთის დაბლობზე კი მისი სიმაღლე 4-5 მეტრს აღწევს. ის მხოლოდ ატმოსფერული ნალექებით იკვებება. კოლხეთის ტორფნარები სრულად აკმაყოფილებენ იუნესკოს იმ კრიტერიუმებს, რომელიც მნიშვნელოვანი და აუცილებელია მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის უბნისათვის, განსაკუთრებით ეს ეხება მეცხრე და მეოთხე კრიტერიუმებს, რომელიც გულისხმობს მსოფლიო უნიკალურობას და იმას, რომ ეს ეკოსისტემა ცოცხალია და კვლავ ფუნქციონირებს. მას ემატება მსოფლიო გლობალური წითელი ნუსხის სახეობები, ენდემები და რელიქტების სიუხვე, ესთეტიკურობა და ეს ყველაფერი ახასიათებს კოლხეთის ტორფნარებს. ჩვენი კვლევები ამ ტორფნარებზე 99 წლიდან დავიწყეთ უკვე ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებისა და გერმანიის კრაფსვალდის უნივერსიტეტის მეცნიერების მონაწილეობით და ამ კვლევებმა აჩვენა, რომ კოლხეთი თვითონ გახდა ადგილის დედა მსოფლიო ბუნებრივი ისეთ ეკოსისტემებისა, ცოცხალი ტორფნარებისა, რომელიც მსგავსი მთელ მსოფლიოში არ მოიპოვება. კოლხეთის ეროვნულ პარკში გახსნილია ახალი საგამოფენო დარბაზი, სადაც კოლხეთის პარკში არსებულ ფლორისა და ფაუნის სახეობათა ექსპონანტებია წარმოდგენილი. მოგახსენებთ, რომ კოლხეთის ეროვნულ პარკში გაიხსნა ახალი საგამოფენო დარბაზი, ასევე გარემონტა პარკის ადმინისტრაციის ეზო, სადაც გაკეთდა ეკოშემეცნებითი ბილიკები, რას ნიშნავს ყოველივე ეს. ჩვენთვის ფოთელებისთვის აი ჭაობი უბრალოდ ასოცირდება აი ჭარბტენიან ტერიტორიასთან, მაგრამ მოგახსენებთ, რომ ჩვენ ჭაობებს უკვე მიენიჭა აი მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში წარდგენის ერთ-ერთი ნომინაცია. ჩვენი ტორფნარები, რომელიც რიგითი ფოთელებისთვის შეიძლება უბრალოდ ჭაობი იყოს, წარდგენილია აი ერთ-ერთი კულტურული მემკვიდრეობის ნომინაციის სიაზე. აი ჩვენს ტერიტორიაზე შეგიძლიათ ნახოთ ის უნიკალური ფლორა და ფაუნა მინიატურაში ერთგვარი მოზაიკის სახით, რომლის დანახვასაც მოუნდება შეიძლება ზოგიერთ მომენტში რამდენიმე ასეული და ათასეული კილომეტრის ნახვა. ამიტომ რომ მე ყველა ფოთელს მოუწოდებ, არა მარტო მოსწავლებ, არამედ რიგით მოქალაქეებსაც, მობრძანდეს ეროვნულ პარკში, დაათვალიერონ და საკუთარი თვალით იხილონ ის უნიკალური ბუნებრივი ველური მცენარეულობა, რომლითაც ჩვენი ქალაქი იამაყებს, არა მარტო ქალაქი, არამედ მთელი საქართველო. კოლხეთის ეროვნულ პარკში არსებული ღირსშესანიშნაობების დათვალიერება მსურველებს ყოველგვარი გადასახადის გარეშე შეუძლიათ.